გაეროს გენერალური მდივანი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩრდილოეთ კორეას დიალოგის გაგრძელებისკენ მოუწოდებს. ამის შესახებ ანტონიო გუტიერეშმა ჟენევის უნივერსიტეტში გლობალურ განიარაღებასთან დაკავშირებით სიტყვით გამოსვლის დროს განაცხადა. მისი თქმით, 12 ივნის დაგეგმელი სინგაპურის სამიტის გაუქმება მცდარი გადაწყვეტილება იყო. შეგახსენებთ, თეთრმა სახლმა წერილი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გაერკვა, რომ ვაშინგტონისა და ფხენიანის ლიდერების შეხვედრა არ შედგებოდა.